ლელოს ერთ-ერთი ლიდერი გრიგოლ გეგელია ჩაგურთვება ახლა პირდაპირ ეთერში. მისგან მოვისმენთ უფრო დეტალურ განმარტებას მათ შორის ამ თემაზე. მოგესალმებით ბატონო გრიგოლ, დიდი მადლობა რომ გიწვევთ დროს. აი მივცეთ მეტი შინაარსი ამ სიტყვებს. შუა უნდა შეიკრიბოს. ვისთვის არის ეს შეთავაზება? რა ტიპის ერთიანობას გულისხმობს? ცენტრში ლელო და ირგვლივ სხვა პარტიები, თანასწორთა ერთობა თუ აი რას ნიშნავს ეს? პირველში გილოცავთ გიორგობას, ყველა ჩვენს მაყურებელს ვულოცავ გიორგობას, ვუსურებ ყველა ფრონტზე გამარჯვებას და ჩვენი ქვეყნის გამარჯვებას. დავიწყებ იმით, რომ ეს არის უპირველეს ყოვლისა შეთავაზება საქართველოს ხალხისთვის, ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ჩვენსავით ფიქრობს და ჩვენ ვართ უმრავლესობა ქვეყანაში, ვინც ჩვენსავით ფიქრობს, რომ ამ ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ის ორპოლუსიანობა, აი ეს მანკიერი, მე ვიტყოდი დაწყებული წრე, რომელსაც ჩვენი ქვეყანა დადის ძალიან ძალიან დიდი ხანია. ყველა კარგად ხომ ხედავთ, რომ ამ ქვეყანაში პოლიტიკა არ არის რიგზე. ამ ქვეყანაში პოლიტიკა ძალიან დიდი ხანია აღარ ესაუბრება ადამიანებს. ჩვენ აღარ და ვეღარ ვსაუბრობთ იმ ყველაზე ძირითად პრობლემებზე და გამოწვევებზე, რაც ყოველდღიურად უდგას ყველა ჩვენს თანამოქალაქეს. ეს პოლიტიკური ცხოვრება, აი ეს ქსოვილი, რომელშიც ყველანი ვართ, გახდა ტოქსიური. ხოდი დავარქვათ პირდაპირ სახელი, ეს არის ტოქსიური დაწყებული წრე. ამიტომ ჩვენ უპირველეს ყოვლისა ჭირდება აქედან გათავისუფლება, იმისთვის რომ ივანიშვილი დავამარცხოთ და იმისთვის რომ წავიდეთ რაც ყოველ თავარია წინ. ასე პასუხობდნენ ლელოს ლიდერები კითხვას მაშინაც, როცა ლელო საუბრობდა ალტერნატიული ცენტრის შექმნაზე, ამბობდნენ რომ ეს საზოგადოებისთვის არის, პერსონებისთვის, პარტიებისთვის შეთავაზება, თუმცა მაშინ ვერ ნახეთ გარკვეული კონსულტაციებზე იყო თითქოს საუბარი, მაგრამ არ ყოფილა შედეგი. ახლა რა არის განსხვავებული? რას თავაზობთ განსხვავებულს, ვიდრე ეს იყო ივნისში, როცა საუბრობდით ალტერნატიულ ცენტრზე? კიდევ ერთხელ დავსვამ კითხვას, ეს არის ცენტრში ლელო ამ გაერთიანების თუ აი რა პრინციპზე აგებულ ერთობად წარმოგიდგენიათ შუას შეკრების ფორმულის პირობებში? ხო, დავიწყებ იმით, რომ მე არ დავყოფდეგოს მაშინ და ახლა, ეს არის ერთიანი მთელი პროცესი. ჩვენ როდესაც ლაპარაკობდით ალტერნატიულ ცენტრზე, სხვაგან ერთ-ერთი თვის წინ ჩვენ არ გაგუჩებია მუშაობა ალტერნატიულ ცენტრზე არც ერთი თვის განმავლობაში. ჩვენი კარი, როგორც გვაქვს საჭირო ნათქვამი, არის ფართო ღია ყველა პროდასალური კომპეტენტური პატრიოტი ადამიანისთვის, თუ პოლიტიკური ძალისთვის, თუ ცალკეული პოლიტიკური აქტორისთვის. ეს პროცესი არასოდეს არ შეწყვეტილა. მეტის მე შევიძლია გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო ადამიანებთან გვაქვს ძალიან ჭირო თანამშრომლობა, მეგობრობა და ძალიან მაღალი პოტენციალი ჩვენი საერთო თანამშრომლობისა, რასაც საზოგადოება ბუნებრივია ნახავს არჩევნებამდე, გონივრული ვადით ადრე, ეს ასეა. ის რაც გუშინ პარტიის თავმჯდომარე მამუკა ხაზაზემ განაცხადა, არის სწორედ ამავე სულისკვეთების ნაწილი. ეს არ უნდა გავიგოთ ცალკეულად, როგორც პოლიტიკურ პარტიებზე გაკეთებული განაცხადი, მათ მიმართ ნათქვამი განაცხადი. ეს არის უპირველეს ყოვლისა ადამიანების, მოქალაქეების, ქართველი შუას, საქართველოს შუას მისამართით გაკეთებული. აი ბატონ გრიგოლ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე, თავად ლელოზე რატომ უნდა დაიჯეროს ამომრჩეველ, მაგრამ ის არის ნამდვილად შუა. ერთხელ პარტია გავიდა, კი აი ბატონ გრიგოლ, ნახეთ, ერთხელ გავიდა პარტია მარტო, შემდეგ უკვე სხვებთან ერთად. რატომ უნდა დაიჯეროს ახლა ამომრჩეველმა, რომ მართლაც ლელო არის შუა ცენტრი, ნამდვილი შუა? ჩვენ არასდროს არ გავსულართ არავისთან ერთად. 2020 წელს ვიყარე კენჭი დამოუკიდებლად, 2021 წელს ხავდა მერობის ჩვენი კანდიდატი და მეორე ტურში ჩვენ პირიქით დავაფიქსირეთ აი სწორი კოალიციური. ხო, ეს მეორე ტურის კოალიციური ნაწილი. ჩვენი ხალხის დაკვეთა პირიქით. დიახ, აქ რა თქმა უნდა და ეს იყო ძალიან სწორი რამ. მე ახლაც იგებს მეუხრობოდი ნიკა მელიას თავმჯდომარეობის პირობებში. ჩვენ ისევე როგორც სხვა კოლეგებმა და პარტნიერებმა ვაჩვენეთ, მაგრამ თქვენი თანაპარტიელები ამბობდნენ ახლა ხანს, რომ უნდა დაზარალდა ამის შემდეგ პარტია. მე არ ვიცი ამას ვინ ამბობდა. ჩვენ თათაზოდათუნაშვილი ამბობდა, როგორც მახსოვს, რომ კი ამ ამის შემდეგ და ყოველ შემთხვევაში რაღაც პოზიტიურ გამოცდილებად არიხსენებენ ხოლმე ამ გადაწყვეტილებას. თქვენ გამონაკლისი ხართ ამ შემთხვევაში თუ ისინი არიან? მე ვფიქრობ, თავარი არის დიახ. მე ვფიქრობ, თავარი არის ჩვენი საზოგადოების დაკვეთა. ეს დაკვეთა არის კოალიციური ხელისუფლება, ძალაუფლების განაწილება და დადებითი პრინციპები ჩვენი სახელმწიფოს მართვა. ჩვენ 2021 წელს მეორე ტურში ვაჩვენეთ სწორედ ეს შემართება. ჩვენ ვაჩვენეთ ჩვენ საზოგადოებას, რომ ლელოს
შეუძლია აიღოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა, შეუძლია დადგეს თავის პარტიულ პოლიტიკურ იდენტობაზე უფრო მაღლა და სხვებთან ერთად და სხვებთან თანამშრომლობით გააკეთოს ის, რაც არის სწორი და კარგი ამ ქალაქისთვის და ჩვენი საქართველოს. ვინ არიან ეს ხმები, ბატონო გრიგოლ? ანუ როცა ვამბობთ, რომ შუა უნდა შეიკრიბოს, თქვენ თვით რომ შეიძლება კოალიცია. საზოგადოებას გულისხმობდა მამუკა ხაზარაძე და ახლა ამბობთ, რომ ზოგადად პარტიულ გაერთიანებაზე თანახმახართ, რომ დაიწყოს მსჯელობა. ანუ ვინ არიან ესენი, ასე უბრალოდ შუა უნდა შეიკრიბოს, როცა ვამბობთ, ხომ ვიღაცას ვგულისხმობთ კონკრეტულად, შეგძლიათ დაგვიკონკრეტოთ? აი მაგალითად ანადოლიძე საზოგადოებისადმი მოწოდება. დიახ, საზოგადოებისადმი მოწოდება და მეორე მხრივ პოტენციურად პოლიტიკურ პარტიებთან საუბარი ეს არ არის ურთიერთ გამომწყავი პირიქით. შუას შეკრება ნიშნავს იმას, რომ შუა ენერგიამ, ანუ იმ ენერგიამ, რომელიც თვლის მართებულად ჩემი აზრით, რომ ამ ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ორპოლუსიანობა, რომელიც დღეს არის ჩამოყალიბებული, რომელიც ჩვენს პოლიტიკურ კულტურას და ჩვენს სახელმწიფოს ძალიან ბევრი მიმართულებით ასუსტებს. გასაგებია, მაშინ მოდით კონკრეტიკა შევიტანო თამაში. აი ამის შეცვლა ვისაც უნდა, ეხლა ვიკლასო. ვის მოუწოდებთ? ანუ თუ მოწოდება ისმის, რომ შუა უნდა შეიკრიბოს, ვის მოუწოდებთ? კონკრეტიკა შევიტანოთ, ხო? ძალიან კონკრეტული მგონია, დიახ, ნახეთ, 34% ამოგვიყვანეთ პირდაპირ მაშინ ბატონო გრიგოლ. დროას გირჩს, გირჩი მეტი თავისუფლებას პერსონებს, აი ვის მოუწოდებთ კონკრეტულად ანადოლიძეზე კითხათ გურამმა, აი ვის მიმართ არის ეს? გიორგი ახუბარდია. თეונה ახუბარდიას არ ვიცი რომ. ხო, ზოგადად ლოზუნგებს რაღაცა ფთიან ფრაზა დიდი ხანია ვისმენთ და კონკრეტიკის დრო ამგონი. დიახ, ნახეთ, პარტიულ დონეზე, მაშინ ასე დავყავ ხო, რომ სიცხად იყოს. პარტიულ დონეზე ჩვენი კარიერი ღია და ჩვენ ძაობა გამოვთქვითო თანასწორ უფლებიან პირობებში ვესაუბროთ ყველა ძირითად პრო დასავლურ პოლიტიკურ ძალას და ყველა სხვადასხვა ოპოზიციონერს, რომელიც არის დასავლურად, პრო დასავლურად, ანუ პრო ქართულად განწყობილი და რომელიც ხედავს, რომ ამ ქვეყნის რუსიფიკაცია და რუსების შემოსევა უნდა დასრულდეს, ასეთად ვესაუბროთ. ჩვენ თქვით ძალიან ნათლად, რომ ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან არ ვაპირებთ არავითარ წინას არ ჩვენს ნაპირებთ, ვისთან განიხილავთ? კლავ მყარად ადგილზე, როგორ ბოდიში? ვისთან აპირებთ, ვისთან განიხილავთ? ვინ არიან ეს ძალები? მე ხომ თქვი, ყველა პროდასალური ძალა გარდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის არის პოტენციურად. პროდასალურად გიორგი გახარიას პარტიას პოზიციონირებს. სხვა დეტალებში გახარიაზე ძალიან კონკრეტულად გვაქვს რა თქმა უნდა. გახარიამ უნდა გასცეს პასუხები იმ ფუნდამენტურ კითხვებს, რომელიც არსებობს. ეს არ არის პირადი კითხვები, ეს არ არის მხოლოდ ანაკლიაზე, შეიძლება ანაკლია სახელმწიფოების საკითხია, ეს არის 20 მისზე მათ შორის, იაკაზაიას საქმეზე, ტოტალურ კორუფციაზე, რომ ბატონი გახარიას მართლობის დროს არანაკლებ იყო და ასე შემდეგ. ამ კითხვებზე თუ მოვისმენთ არა ქართული ოცნების პასუხებს და კონკრეტულ პოლიტიკურ პასუხისგებლობას თუ დავინახავთ, ამ შემთხვევაში შესაძლებელია საინტერესო იყოს მასთანაც საუბარი. მადლობა ბატონო გრიგოლ. ხუჩი სტუდიაში ყავს და გირჩზე რადგან კითხეთ, გითხარით მაინც მასაც უნდა ვკითხოთ. ამ პარტიასაც ეხება ეს შეთავაზება თანამშრომლობის. რა საკურველია? როგორ არის? საპარლამენტო როა და გირჩი არიან. გამორჩეულად საინტერესო. გამორჩეულად საინტერესო. ვიზე ბოდიში? საპარლამენტო გირჩი. იცით, ჩვენ ფართოდ ვხსნით ჩვენს კარს. მე ვფიქრობ, რომ საპარლამენტო გირჩი შეიძლება ასევე იყოს საინტერესო პარტნიორი, მაგრამ ეს არის უკვე დეტალიზებული განხილვის საგანი, რომელშიც მე არ შევალ ძალიან მარტივი მისეს გამო. არა იმიტომ, რომ ვინმეს რამეს ვუმალავ, არა იმიტომ, რომ ჩვენ არ ვართ ისეთი ტიპის პარტია, რომელიც საკუთარ ინტერესებს ხედავს ერთი და ორგერი პიარის შექმნას და რაღაცა ერთობებს, რაღაცა ორეული, სამეული, ოცეული, ეს არ გვაინტერესებს. ნახეთ, ჩვენი მიზანი ლელოში არის ივანიშვილის დამარცხება, იმიტომ ეს არის რუსული ფაშისტური რეჟიმის ფილიალი. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა პროდასავლელ ძალას ველაპარაკებით მზად ვართ შევკრათ, რა თქმა უნდა, ერთობლივი ძალით ისეთი კოალიციების გამოიმარჯვებს, მაგრამ მამუკა ხაზაძის მოწოდება კიდევ ერთხელ ჩემთვის პირადად ტელეპათიშებით კოლეგებისა და ბევრად უფრო საინტერესო ხალხს ეხება, ვიდრე ვართ ჩვენ. კეთილი, მადლობა. გრიგოლ გეგელია. ეხება. მადლობა ბატონ გრიგოლ. ეხება. მეზობლებს და არ ვიცი ვისა. ეს ეხება საქართველოს. მადლობა. მადლობა. გრიგოლ გეგელია ლელოს წევრი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.